ზურა დავარქვიო და ზურიკო დაიბადაო რა და გივი უნები მე არ ვარქვიო ზურას სხვა რაღაცას ვარქვიო კაცო მე დავარქვიო და შენ ლოჩი რაც დაუძახებს უარ მაინტერესებს ოღონდ ყოველდღე მე როდესაც დავიბადე თურმე ზურას გაუგია გივი ამ სამშობიაროშია წამოსული და ვილისი ყოლია შემოვიდა ეზოსი ძალიან გრძელი ეზოა ჩვენი რა დიდი ეზოა ერთ-ერთი თბილისში სავსე აქ შამპანურის ყუთებით ვილისის უკანა ნაწილი სუ ეხა ხმა როგორი ქონდა მეზობლებო ხალხმა გამოყვეთ ახლა გივის ბიჭი შეეძინა ზურა ყველა თითო ჭიქა დაიჭირეთ ხელში და ჩამოგდით ვისაც გაგეყვა გივი ყველა მოდივარო და ხელი ეზოს სავსე შამპანურები იხსნება და кейფი მიდის ზურა თამა და ესე შემერქვა საბოლოოდ ზურა ხატო გივი სულ ეხმარებოდა თულასოს ზურა ქაფიანიძეს რუსულის არცოდნაზე. ეს ის დროა, როდესაც ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, რომ რუსული გინდოდა თუ არ გინდოდა, კინაღამ სახელმწიფო ენად დაგვიწესეს. ესეთი მდგომარეობა იყო და თურმე რუსეთში ქონიათ კინო გადაღება ბატონ გივის და ბატონ ზურა ქაფიანიძეს ერთად და ერთად არიან თურმე სასტუმროს ნომერში როგორც ყოველთვის და ბატონ გივი ყვება. ჩავაგზავნეო პურზეო. და მეუნებიო რომ ქემოთო ბატონი პურები რო არის ბატონჩიკი ბატონჩიკი აი ეს იყიდებაო და ორი ცალი იყიდეო ეს ბატონჩიკიო ოღონდო იქვე დააჭრევინეო დაჭრლია მოიტანეო ამოდის თურმე 10 წუთში ბუზღუნ ბუზღუნით ბატონი ზურა თელცარიელი ბატონი გივი ეკითხება რა არ იყიდეო ეს როქი პურიო არ მამყიდეს როგორ არ მოყიდესო და ვერ გვიტანენამ ქართველებს აი საკაცო რას ისას ვერ გვიტანენ პური როგორ არ მოყიდესო რა უთხარიო და ხოდამაბარი ორი ბატონი მომყიდე დაჭრილი ასევე უთხარი დვა გასპადინა დაიტოლკა რანენი რანენი ეკაი არ დაიჭირე და აი ამ მათი შეხუმრების ერთი ფრაგმენტი შევიდა ჩვენს ცნობილ გახმაურებულ ტელეპროექტში ბარი ბარში რომლის ერთ წირე მონაკვეთს ახლა ჩვენი შოუს მაყურებელი იღილავს ეგინდა აბრღორ დაგაკენო, აი მითხარი, ბარში როგორ დაგაკენო? ბარმენმა ორი უცხოენა მაინც უნდა იცოდეს. ძალიან ბევრი უცხოენა ვიცი მე. არა, მე ვიცი რა შენ შუმერული იცი, მაგრამ მე ისიც ვიცი რა კარტერ შუმერი ფეხსაშემ მოადგა. რა იცი რა არშებოა. რა იცი, გამო რა კაცი არა ხარ ბიჭო. გამო რა კაცი. ვერ გამოვალ, ვერა. იგი რუსულიც არიცი როგორ დაგაკენო. მარუსული არ ვიცი რა. არიცი. Рекламная пауза. Хели რა ჩამოყვდა ბატონი ზურა ქაფიანიძით, რომ ნუ ეხა მართლა გენიალური მსახიობი იყო და ლეგენდა კაცი იყო. არა მარტო მსახიობი, ცხოვრებაში ძალიან უშუალო იყო და ეხა თქვენ წარმოიდგინეთ, ბაბუა მისი როგორ ამაყობდა. ხო და ბატონი გივიყვებოდა ხოლმე ბატონ ზურაზე, რომ ბატონი ზურა ჩავიდა თურმე რაჭაში და ბაბუა ჩამოიყვანა სპექტაკლზე მარჯანიშვილის თეატრში. მიიყვანა მარჯანიშვილის თეატრთან, ჩამოსვა და უთხრა რომ რო დამთავრდება სპექტაკლი, ისე ვახანა მოგაკითხავაო. დამთავრდა სპექტაკლი, მოკრედ მიაკითხა მანქანით და უკან გამოაღო კარი და ჩაჯდა ბაბუა. სარკეში უყურებს. როგორ მოგეწონა თეატრიო? ძალიან მომეწონა, განსაკუთრებით ბოლოშიო. ფინალი მოგეწონაო? არა, ის მე მეწონა პალტოებს რო არიგებდნენ, ჩემ წილად 3 წალი წამოვიღეო. ამის საპასუხო დაიამამბოს რო ყვებოდა ხოლმე, ეგრე ჯიბი დაქონდა ხოლმე, ამოიღებდა ბატონი ზურა. აფიშას გაშლი და აიო და აფიშაზე რა ეწერა. ცნობილი აფიშა, კი ყველას გვაქვს ნანახი. ოფი ყველას გვაქვს ნანახი, აფიშაზე რა ეწერა. ხვალ ყოლაგი ცენტრში შადგება კინოფილმ ლონდრე ჩვენება. თავარ როლში პანწკალაიშვილი, გივია ბერიკაშვილი. აფიშაზე.